როდესაც მიწევს სატელევიზიო სივრცეში საუბარი, ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, ყოველთვის საუბრობს სწავლაზე საზღვარგარეთ. Მაგრამ ჩემი ერთი წუთი მინდა დავუთმო თავისუფალ ადამიანებს. Რაც უფრო დრო გადის, ვიზრდებით, ვღვინდებით, მით უფრო ვწმუნდები იმაში, რა მაღალი ფასი აქვს მცოდნე, აქტიურ, მიზანდასახულ, გონიერ ადამიანს და ასეთი ადამიანების არსებობას. Სწორედ აი ესეთი ადამიანები ქმნიან ჩემი აზრით თავისუფალ საზოგადოებას. Და აი ჩვენს გარშემო, ჩემს გარშემო, ჩემი მეგობრების გარშემო რომ ვაკვირდები, სწორედ უმრავლესობა მათგანი, ვისაც თქვათ რაღაც პერიოდი უმუშავია, უსწავლია, უცხოვრია, გაუტარებია თავისუფალ სამყაროში, სწორედ ისინი არიან მაღალშემოსავლიანები და სინდისიერები. Მოკლედ ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ ჩემი ყველაზე დიდი სურვილია, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე, ყველა ქართველმა ისაუბროს ინგლისურ ენაზე, ისევე როგორც თითქმის ისევე როგორც ქართულად საუბრობენ. რადგან მგონია, რომ ეს არის მთავარი დამაკავშირებელი ხიდი თავისუფალ სამყაროსთან.